გამარჯობა, მე ვარ დენი და შენ უყურებ ტოქსიჯენის პირველ ვლოგს. ესე იგი, დღეს ვილაპარაკებთ ლონგბორდის პრობლემებზე, კერძოდ სლაიდის პრობლემებზე. ესე იგი, ძირითადად სამი ტიპის პრობლემები არის ლონგბორდებში. ეს არის დაუნჰილის პრობლემები, რომელიც ცოტა განიერი არის სტაბილურობისთვის, არის სტანდარტული ზომის პრობლემები. 71 მმ-იანები და არის სპეციალური სლაიდის პრობლემები, რომლებიც უფრო რბილად და უფრო ნაზად სრიალებს. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც სლაიდის პრობლემებში ხდება, ეს არის სლაიდისას არასწორი ან იგივე 90 გრადუსით მოსრიალება, რაც შედეგს გვაძლევს აი ესეთ ბრტყელ ზედაპირში. გამოვიწერეთ ახალი პრობლემები, კერძოდ რომელზეც დღეს ვისაუბრებთ და გავხსნით. მოდით ახლა დავიწყებთ გახსნას და ნახავთ რა მოვიდა. დანით ძალიან მარტივი იქნება გახსნა, ამიტომ ხსნით ჩანგლით. დიდი ხანია უნდა, მაგრამ აუ, მოიცა სტიკერები და წესით შინით არ გაიხას ახლა. აკ, რა ჩამოვიდა, ესე იგი სტიკერები, კიდე სტიკერები, ინვოისი, ერთი კადილაკი ჩამოვიდა. ბორბალი არის იქ, არის. და რას თავარია ბორბლები. ესე იგი ხელი გაწევიკა. ესე იგი, ესენი არის ვენომის ბორბლები. 71 მმ-იანები. Hardy the Paintis მოდელი არის, ესე იგი 71-ის 48-ზე არის და კონტაქტის ანუ შეხების ზედაპირი 32 მმ. ესე იგი მწარმოებელი ამბობს, რომ ძალიან მაგრადა ემენეს ბიჭო. მოძრავი პაკეტი. ხო, ანუ იდეაში მწარმოებელი სვენომის კომპანია ამბობს, რომ ძალიან კარგად სრიალებს და რაც თავარია კვალს ტოვებს. დიაში ამისთვის შევიკრიბეთ ჩვენ, რომ შევამოწოთ დღეს ეს. იმედია ეს ძალიან მაგარი სტიკერი იქნება და არა რაღაც იარლიკი და კარტონი. ფავორი სტიკერი გაიხსნა. ბორბალი რო გავხიო ახლა. აჰ, გადარჩა. აუ, პროსა ნახე რა მომდა. ნახე ხაოიან გაიხსნა. აკვირდე ხალხო და აკვირდე. გამარჯობა. ეს მანქანაზე დადგება ახლა. ბაჩენიკებს ხო ხსნა და სხვა. ესე ხო დავა. მომზადებელი ძამო. მომეთუ გინდა ბაჩენიკი. აი, ჩა არ მოძრება ახლა. ეს ბოპოზია. Всё, ра.
მოკლედ რამდენიმე დაშვების მერე დაურწმუნდით რომ ისევ ისე ხაზავს როგორც ვიდეოში იყო ნაჩვენები. უკაცრავად რა, არ გვინდა პაპარაცები და ტელეკომპანიები. ნუ ქარი ამოვარდა და უკვე შეუძლებელი ხდება სრიალი. ხაზავს ძალიან მაგრად. ნუ ჩანს რა რომ ხაზავს და კარგი ბორდი არის, ცოტა კი ესეც გავაბრტყელეთ უკვე. მოდი ჩვენ ისე დაახლოდან. ცოტა ესეც გავაბრტყელეთ. მაგრამ არა უშავს რა, ცოტა მე კიდე მოვასლაიდებ და მე კიდე გასწორდება უკვე. მოდი დასამოსვლად შეგიძლიათ ამ ბორბლების ყიდვა. ყველა მოლი იქნება ამ ვიდეოს ქვეშ აღწერაში. და მოიწონეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი ოთახი.